მოგესალმებით მარიამ. მარიამ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და საკმაოდ ძიმე თემით დავიწყეთ, რაც ამა მაგრამ კარგია, რომ კულტურულ მემკვიდრეობაზე ვაგრძელებ საუბარს და საინტერესო რატომ შეარჩიე შენ ეს თემა, რასაც პერსენკოს აგარაკი ქვია. მოგესალმებით, მოესალმები მაყურებელს. თემის არჩევის მთავარ მიზანი იყო ის კონკრეტული მდგომარეობა, რაც აქვს დღესდღეობით აგარაკს. არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, დათან არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, არის ძალიან გასაკვირი, რატომ არ ხდება სახელმწიფოსგან მისი რესტავრაცია და ზუსტად ეს იყო მიზანი, რის გამოც ავარჩიე ეს თემა და საჭიროდ ჩავთვალე, რომ მეთქვა მაყურებლისთვის, რომ არსებობს მახინჯაურში მსგავსი ტიპის აგარაკი, რომელიც საჭიროებს რესტავრაციას. მარიამ, სიუჟეტში გავიგებთ, დარწმუნებული ვარ და გექნება ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ვინ იყო მარია ფესენკო, მაგრამ შეგვიძლია მოკლედ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს და უთხრათ, რატომ არის მნიშვნელოვანი, თქვათ, მისი აგარაკის შესახებ საუბარი. მარია ფესენკო იყო რუსეთის ბოლო იმპერატორის ნიკოლოზ მეორის ძიძა, წლების მანძილზე ცხოვრობდა ამ აგარაკში და ეხმარებოდა ირგული მახინჯაურის მცხოვრებლებს. საკმაოდ საინტერესო ისტორიები მოგვიყვა მოსახლეობამ, რომელსაც სიუჟეტში საკმაოდ კარგად ვნახავთ და ზუსტად ამით განსაზღვრე აი ამ აგარაკის არჩევა. საინტერესო მარიამ, აი რა ცნობებზე დაყრდნობით მოამზადე სიუჟეტი, რა მასალა გამოიყენა და ასე შემდეგ. ძალიან რთული არქივში მოციება ამ მასალების, იმიტომ რომ თითქმის არ არსებობს, უმეტესად მოსახლეობა ყვება მარია ფესენკოს. მარია ფესენკოს შესახებ და ზოგადად აგარაკის შესახებ, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც აგარაკი იყო მარია ფესენკოს მფლობელობაში, შემდეგ გადაკეთდა ბავშთა სახლად, შემდეგ უკვე იძულებით გადაადგილებული პირები ცხოვრობდნენ და დღეს რეალურად არის განადგურებული ეპისპირას სამწუხაროდ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიდი ისტორიის მფლობელი შენობა და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, მაგრამ მისი რესტავრაცია და აღდგენა მაინც ვერ ხერხდება. ვიცით თუ არა და გავიგეთ თუ არა სიუჟეტის მომზადების დროს, რა იყო, რა არის ამის მიზეზი, რატომ ვერ ხერხდება შენობისთვის თქვათ ან სხვა ფუნქციის მინიჭება, ან მისი პირვანდელი სახის აღდგენა და ასე შემდეგ. საკმაოდ ლამაზი შენობაა, როგორც ამბობთ. წლების მანძილზე ხდებოდა ამ თემის განხილვა და ძალიან ბევრჯერ იყო საუბარი მის შესახებ, რესტავრაცია უნდა დაწყებულიყო. მოსახლეობაც ყვება ძალიან ბევრჯერ ამას. უბრალოდ მიზეზი ხშირ შემთხვევაში სახელდება ის, რომ ფინანსებთან არის დაკავშირებული და სახელმწიფო ამ პასუხისმგებლობას ვერ იღებს გასხვისებითაც იმ კონკრეტულ ადგილას არის ხუთი მოსახლე ცხოვრობს და ძალიან რთულია მათთვის გადახდა ფულის და ერთ-ერთი მიზეზიც არის ის, რომ მაგიტომაც არ ხდება რეალურად აგარაკის რესტავრაცია. მოკლედ ვისაუბრეთ ამ ყველაფერზე და ეხლა შეგვიძლია მაყურებელს დავუანონსო ვიდეო, რომელსაც ნახავთ შენს მიერ მომზადებული მარია ფესენკოს აგარაკზე, აი კონკრეტულად რამე დეტალი ხო არ არის ისეთი, რაც მაგალითად სიუჟეტში ვერ მოხვდა და თუ არ არის ისეთი, მაშინ შეგვიძლია ნახოთ. სიუჟეტში მაყურებელი ნახავს იმ ისტორიას მარია ფესენკოს შესახებ, ასევე იმ ტყეპარკის ისტორიას, რომელიც ირგვლივ იყო. ირგვლივ არის დღემდე და სამწუხაროდ არის განადგურებული მოსახლეობის აზრს, რატომ უნდათ მოსახლეობას რო ის აგარაკი ისევ აღდგეს და ის ტყეპარკი, რაც წარსულის წინ წლების წინ იყო, აღდგეს. კი ბატონო, მოდი ნახოთ ახლა მარიამ ფუტკარაძის მიერ მომზადებული. მაგას უნდა დავემშვიდობოთ მარიამ ფუტკარაძე, აჭარის ტელევიზიისა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივი პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნახოთ ახლა მომზადებული სიუჟეტი. ათასრვაათმოცდათვრამეტ წელს დაწყებული გრაფინია ფესენკოს აგარაკის მშენებლობა 1906 წელს დასრულდა. როგორც ისტორიულ წყაროებშია მოცემული, იმპერატორმა აგარაკი გამზრდელს უსახსოვრა. გრაფინიამ ცხოვრების უმეტესი ნაწილი აგარაკზე გაატარა. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ის ძალიან კეთილი და მზრუნველი ადამიანი იყო. ძალიან კარგი ქალი ყოფილა, ეხმარებოდა ადგილობრივებს ყველაფერში, მაგრამ გამოჩნდა ერთი უღირსი კაცი, რომელმაც ითავა და ეს ქალი მოკლეს. ამის შესაძლოა ცოტა ქვევითა, მაგრამ დღეს გაუვალი ადგილი აქვს, ვეღარ გაიარი ესეთი იგია, გატყევდა ყველაფერი. მახინჯაურის გზებში დღემდე შეგიძლიათ იპოვოთ სხვადასხვა მცენარეან ხე, რომლებსაც წლებმა ვერაფერი დააკლო. სამაგიეროდ ადამიანის ხელით განადგურებულ გრაფინიას აგარაკს და ულამაზეს ბუნებას ადვილად შეამჩნევთ. ზღვის დონიდან ეს შენობა 90 მეტრის სიმაღლეზეა და არაჩვეულებრივი კლიმატია. ალბათ რამდენიმე საათი რო დაყონდეთ, ამას თქვენ ისედაც იგრძნობთ. მახინჯაურის ტყეპარკის გაშენება ბოტანიკური ბაღის შექმნას უკავშირდება. მცენარეები, რომელსაც აკვირდებით კრასნოვის პერიოდში შემოუტანიათ. წლებთან ერთად აგარაკიდან დაიკარგა უამრავი ძვირფასი ნივთი და განადგურდა მათ შორის მუზეუმიც. დღემდე შენობას მხოლოდ ადგილობრივები იცავენ. თუ პატრონოთ რომ არის, ადგურდება და ზოგმა ის მოჭრა და ასეა და
ჩვენაც შეგვეძლოა ადგილობრივებმა ვცავეთ და ვცავთ კიდე რომ ისტორიული ხეები, ძველი ხეები არ მოიჭრას, მაგრამ მაიც ახლა სამთარია რაღაცა კაცი შიშვა უნდა არ არის გათფობა რა ხას იმის ჩუმად მოჭრის და არ ვერ დაინახა. პალმები იყო წეიღეს ყველაფერი აქ რამე არ დატოვეს, ყველაფერი სილამაზლად დაიკარგა. მეორე მსოფლიო ომის დროს ფესენკოს აგარაკში ჰოსპიტალი განათავსეს. წლების მანძილზე აგარაკში ბავშთა სახლის ფუნქციონირებდა. 1958 წელს თენგიზ აბულაძის ფილმის „სხვისი შვილები“ რამდენიმე ეპიზოდი მარია ფესენკოს აგარაკშია გადაღებული. თუ განვითარდება რაიმე ინფრასტრუქტურა ზუსტად ამ ტერიტორიაზე, მოსახლეობაც დასათმდება, ეკონომიკისთვისაც წაადგება სახელმწიფოს და თვითონ ჩვენს რეგიონს, რა თქმა უნდა. ეს მიწის ნაკვეთების დიდი ნაწილი უკვე კერძო მფლობელების საკუთრებაშია. 2013 წლის 28 ოქტომბერს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ მახინჯაურში მდებარე გრაფინია ფესენკოს აგარაკს კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ტურიზმის განვითარების მიმართულებითაც ძალიან კარგი იქნება, ისტორიული მიზნითაც, რომ ისტორია არ დაიკარგება, არ ჩაკვდება. შემოსავალი საწავა ალბათ თუ არა თვითონ დაბას მოხმარდება, სოფელს მოხმარდება. 1992 წელს შენობაში აფხაზიდან იზოლებით გადაადგილებული ოჯახები ცხოვრობდნენ. 2006 წელს მათ აგარაკი დაატოვებინეს. მახინჯაურის ტყეპარკი ყველაზე ლამაზი ფოთოლ ცვენისას ყოფილა. აქ ქორწილის დროსაც კი მოდიან მეფე დედოფალი და აქ სურათებს იღებენ. დღესაც და თავობის ხალხი კი არ მოდიან აქ.